მოგესალმებით უყურებლებო, ეს არის თემურგვარაძე და თქვენ თუ ახლა ამ ვიდეოს უყურებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ჩანელზე უკვე 9000 subscriber-ია და გადავწყვიტე რაღაც განსხვავებული თქვენთვის გამეკეთებინა და პატარა საჩქარი და ასე შემდეგ. მოკლედ დღეს გაჩვენებთ იმას, რასაც თქვენ დიდი ხანია უკვე მეხვეწებოდით და მთხოვდით, და გაჩვენებთ იმას, თუ როგორ ვაკეთებ მე ფოტოშოპში და ონლაინ ფოტოშოპში უბრალოდ სურათებს. ამისთვის დაგვჭირდებათ, ნუ ტანკი ონლაინის სურათებს. ამისთვის დღეს დაგვჭირდება სამი რაღაცა. ეს არის Google Tank Viewer, რომელიც გამზადებული გვაქვს, ლინკი ვიდეოს დაბლა მოიწიეთ, გადმოიწერეთ, მე ამ არქივიდან ამოიღეთ და ჩაოლებრივად მუშაობს ყველაფერი. ამაზე მოვჭით ლაპარაკს და დაგვჭირდება კიდე სურათი, რაზეც თვითონ ამ ტანკს დავადებთ. ამისათვის გვჭირდება Google. ასე იგი, შევდივართ Google-ში. დღეს უბრალოდ არ დავიწყებ მეძებნას, ძალიან დიდი დრო მიაქვს ხოლმე საერთოდ წესიერი სურათის ამორჩევას და წესიერი სურათის პოვნას ხოლმე, ასე რომ პირდაპირ ჩავწერ იმას, რაც ვიცი, რომ გამოგვადგება დღეს სურათის გასაკეთებლად. მოკლედ დავწეროთ საკურა tree volcano ASE და ამოაგდებს ყველასათვის ალბათ ნაცნობ სურათს. ერთ-ერთი ტანკის სურათი მაქვს მე გაკეთებული, რა თქმა უნდა, ამას დავასეივებ უცბად დესკტოპზე. ჩემს მენიუს ნუ მიახსენ ყურადღებას, რამე თუ ის ნორვეგიულად არის, ისეთ რატომაც არის ნორვეგიულად. მოკლედ ჩვენ უკვე გვაქვს სურათი, ხო? გვაქვს ეს სურათი და ეს სურათი უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ დავადოთ ფონი ამ ყველაფერს. ან აქ დაიდება ტანკი დაახლოებით ამ ადგილას ხის უკან და ყველაფერს ძალიან მარტივად და საკაიფოდ გავაკეთებთ. ეხლა так, გავხსნათ საიტი, რომელიც ძალიან გვჭირდება, pixlr.com, და აქ რო გახსნით ამას, ამოდის ეს ორი რაღაც. პირველს გამოვიყენებ თვითონ სურათის გასაკეთებლად და მე დასამუშავებლად ბოლოში უკვე ამას ვიყენებ ხოლმე. მე გაჩვენებ დიდი რაღაც პატარ-პატარ ტექნიკებს, მაგრამ ეს ვიდეო გული მიგძნობს, რომ დიდი იქნება. მოკლედ ჩვენ უკვე შეგვიძლია სურათი გავხსნათ. ასე რომ გავხსნათ სურათი, დესკტოპი, მოძებნოთ ჩვენი სასურველი სურათი და აი ესე საკაიფოდ გავხსნათ, გავამზადოთ ყველაფერი. მოკლედ ეს საიტი ძალიან გავს ფოტოშოპს, ძალიან მარტივი ონლაინ ფოტოშოპი არის, ასე რომ თქვენ ფოტოშოპის გამოწერა და დაკრაკვა და დაჰაკერება და ჯანდება არ ჭირდება. მოკლედ ესე. ეხა კიდე გადავიდეთ მთავარ საქმეზე, რაც არის Tank Viewer. Tank Viewer-ში ეს ფაილები არის და გახსენით ეს. გირჩევთ, რომ ქრომით გახსნათ ხოლმე ბრაუზერით, მონიშნოთ, გავხსნათ open with ეწერება და მონიშნეთ ქრომი ხოლმე, ესე და ქრომს ყველაზე კარგად მიაქვს ასე თუ ისე. ყოველ შემთხვევაში ჩემთან ვიცი, რომ გონ პლეიერთან მუშაობს. так, ახლა ამოვირჩიეთ სასურველი ტანკი. დღეს მინდა რაღაც ვიკინგ XT-ს, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ, ფერი ავირჩიოთ რაიმე. სხვათაშორის ეს გადაცვლები, ლულის გადაცვლა არის A და S, Z-ით არის ტანკის გადაცვლა, Z და X-ი და მე მაუსით შეგიძლია დაამუშავოთ და ისა. ფერს ცვლის კნოპკა C, რუსულის, რუსულის როგორც და ავირჩიოთ რაიმე ფერი, ისეთი რაც გამოგვადგება. Master Parkour-ა, არ გვინ ამაზე ბევრი დროის დახარჯვა, მაგრამ მაინც ხარჯავ დროს. მოდი მიკროჩიპი დავაყენოთ, რა რატომაც არა იყოს ესე. ცოტა მაუსის რგოლი თუ რაღაცე რაც ქვია გარჩე, მაგით იმას ვიზავ, მე ისრით მოვატრიალებ რულას ესე და დაახლოებით მინდა რომ მოვარგო ახლა მე აი ამ ადგილს, რა ქვია, აი ამ სურათს რა. დაახლოებით ცოტა ზევით უნდა იწიოს ესა ესე დაახლოებით რაღაცა ესეთი გამოვა წესით რა. თუ არ გამოვა, მე ნახავ ჩემი ასე ცოტა უფრო აწევა ჭირდება. მაგრამ მე ამ ყველაფერს მე ჩვენს გემოზე ჩავსვათ და ნახავთ როგორაც. ასე რომ ბევრი დრო აღარ დავხარჯოთ ამაზე. ვაწვევით კნოპკას Sprint SKN-ს. გადავდივართ Paint-ში. ან პირდაპირ შეგიძლიათ screenshot-ი გადაუღოთ. Control Paste. მე ძალიან არ დავიწყებ ახლა იმის ახსნას Control Paste რა არის და ასე შემდეგ. control ესა კნოპკა V და დააკოპირებს ახლა და გაიჩიტება. მოკლედ ეს არის ჩვენი სურათი, მოუჭრათ, შევინახოთ. დესკტოპზე დავასეივოთ ესეც და всё, ეს სურათიც გვაქვს. ახლა დავხუროთ უკვე, დავამატოთ ეს სურათი პროგრამაში. ესე. და დავიწყოთ მთავარი საქმე, რასაც ვაკეთებ ხოლმე მე პირველ რიგში.
აქ ეწერება background, ეს ლურჯი არის მონიშნული და პატარა ბოქლომი ადევს ეს მოხსენით აუცილებლად. აუცილებლად პირველ რიგში გააკეთეთ ხოლმე ეს და მოხსენით ხოლმე ეს, თორემ მე თეთრ ზოლებს და ფონს ტოვებს ხოლმე. ეხა დავიწყებ მე უკვე ამის ამოჭრას და გაჩვენებთ როგორ უნდა ამოჭრათ. ამოირჩევთ ამას ლასო თუ ქვია თუ რაღაცა. ამას დააკლიკავთ და პირველი არ და მეორე მონიშნეთ, იმიტომ რომ ეს ქმნის სწორ ხაზებს. Მოკლედ დავიწყოთ ეხა და მე დროში გადავახვევ ამ ყველაფერს და დავიწყებ ამოჭრას. დავკლიკოთ და მივყვეთ ეხა უკვე იმას რა ქვია. მოკლედ ეს ამოვჭერით ჩვენ უკვე, ესე გამზადებული გვაქვს ამოჭრილი. ეხლა სულ უნდა ამოვიღოთ ამ სურათიდან ეს თვითონ ტანკი, ამისთვის ვაწვევით Ctrl X და ტანკი გაქრა. ეხლა გადავიტანთ ამ სურათს ჩვენ მეორე სურათზე. ეს პრინციპში შეგიძლიათ დახუროთ ხოლმე, რასაც ამოჭრით უკვე, მაგრამ მე რატომღაც ვინახავ ხოლმე, არ ვიცი, პრივიჩკა არის ესეთი. და ამ სურათს უკვე Ctrl-ს დავაწვევით და დავაწვევით V-ს, Ctrl V-ს. აი ესე დავაწვეთ Ctrl V-ს და როგორც ხედავთ უკვე ჩვენი ტანკი გადმოვიდა ამ სურათზე. ეხლა თქვენ როგორც ხედავთ, ჯერთი ფერებში არ შეესაბამება არანაირად ტანკი. მერე კიდე ეს არის რა ქვია, მერე კიდე ჩასასმელი არის რა, ესე ხუარი დგება რა ტანკი. ამისთვის ვაწვევი მარჯვენა კნოპკას მაუსის, მარჯვენა ღილაკს, რა ვიცი, და free transform უნდა ეძებს. მე გითარგმნით ინგლისურად, აქ მე ნორვეგიულად მიწერია, მაგრამ ინგლისურად არის free transform. იპოვეთ ესა და დაიწყეთ ახლა დაახლოებით მოარგეთ სურათ, აი ამ სურათს, აი ესე დაახლოებით, მოი ცოტა დაბლა, აი დაახლოებით ესე, ცოტა შეგვიძლია დავაპატარაოთ მომენტ, აი ესე ზომებში დავაპატარაოთ, აი ესე და кайფოთ. აი ახლა დაახლოებით უკვე დგას ტანკი, მაგრამ თუ დააკვირდით უკან არის კლდეების თემა. ხა მე მინდა რომ შევადარო ცოტა კლდე საკაიფოდ მოუხდება თუ არა, რა ცოტა წინ მიშვირდება ტანკის გაწევა. მე აქ ეს მოვნიშნე სურათი და უბრალოდ ოპტიკალისით რაღაცა დაუკელი ესე და უფრო ჩანს ახლა რა ტანკში, ანუ უფრო ჩერეს ტანკი ჩანს რა ყველაფერი. ოდნა მინდა რომ წინ გამოვწია, იმიტომ რომ იქ ლულას რაღაცეები ეფარება, აი ესე. მე მაინც საკურას ხე ცოტა დაიფარება და რაღაცა. დაკ. ეხლა შეგვიძლია ეს ესე დავტოვოთ და ვაკეთებ შემდეგ რაღაცას. როგორც ხედავთ, იქ კლდე არის ამოწეული და ისეთი ეფექტი მინდა შექმნა, თითქოს კლდის უკან დგას ტანკი ცოტა. ასე რომ გავადიდოთ სურათი ჩვენ. აი ესე, მოვნიშნოთ პირველი ტანკი, იმიტომ რომ თვითონ ტანკის ამოშლა გვინდა და არა სურათის. ვიღებთ საშლელს და ვიწყებთ წაშლას, ნელ-ნელა დავიწყებთ წაშლას ახლა ჩვენ. ოღონდ მე ცოტა ახლოს უნდა მივიდე კომპიუტერთან, რომ დავინახო, რომ ყველაფერს სწორად ვაკეთებ თუ არა. აი ესე. აი ამას რომ ამოვშლი, ავასტრაფებ ახლა ვიდეოს. მოკლედ, აი ესე, ესეთი რაღაცა გამოგვივიდა ჩვენ, უკვე ტანკი დავაყენეთ. იმის რა ქვია, ხის უკან იქ პატარა ღრუბელი უშნო და არის, მაგრამ მოკლედ ესე დავაყენეთ თავის ადგილზე როგორც უნდა იდგეს. და ეხა უკვე დავიწყებ მე თვითონ ფერების შეხამებას, იმიტომ რომ როგორც ხედავთ თვითონ ტანკი ასე თუ ისე ძალიან არ უხდება იმას. მე შეიძლება აქ პატარაზე გავაშაო რაღაცები, ეფექტები დავამატო, ან თვითონ ეფექტები ამოიღებს ამას, ნახოთ. მოკლედ დავიწყოთ ფერების შეხამება. ამისთვის გჭირდება კონტრასტამდე ჯერ არ გვინდა, ჯერ color balance ავიღოთ და დავიწყოთ დაბალანსება ფერების. როგორც ჩანს, ცოტა მოვარდისფრო ფერი გვჭირდება, უფრო მოწითალო მოვარდისფრო ფერები უფრო წინ წამოვიღოთ, ცოტა ლურჯიც დავამატოთ და ახლა უკვე ხედავთ, ძალიან არაფერი არ გადატვირთოთ, გირჩევთ. უბრალოდ ოდნა დააბალანსეთ ფერები. დახედეთ ძირითადად რომელი ფერები დომინირებს თვითონ სურათზე. და იმის დამიხედვით გააკეთეთ ეს ყველაფერი. დაკ ეს ესე. აქ მე პატარა იმას გავაკეთებ, რა ქვია, ჩაბნელების მომენტს გავაკეთებ თვითონ სურათზე.
და ჭრდილის მომენტ ჭრდილის პონტივით დაჭდება, იმიტომ რაღაც არ მომწონს, ძალიან მკვეთრი ფერი, ძალიან მუქს. რაღაც ვერ უხდება, ასე რომ პატარას დავაბნელებ აქაურობას მე. ესე, საკაიფოდ. სამკლდეზე ჭრდილი არის და რაღაცა. ეხლა თვითონ ტანკსაც ცოტა მოულით, ესე. თვითონ ჭრდილი არის რაღაცა. მე ძალიან დიდად ახლა არ დავიწყებ ამებში ჩაჯდომას და რაღაცა. მაგრამ დაახლოებით თქვენს ნახავთ რა როგორ იქნება. ეს შეგვიძლია აქ ცოტაც ესე კუთხეზე ჭრდილი გავუშვათ, ესე არაფერი მოუვა. ოდნა, ოდნა, აი პატარა დაკლიკვა. ბევრი ისეთი არაფერი არ ჭირდება ამას. მოკლედ ესე ცოტა ჩადგა უკვე ფორმაში არის ტანკი, მე უკვე ამას დანარჩენი უკვე ფერები ამოიყვანს და ეფექტები. როგორც უკვე ხედავთ ტანკი დავსვით. ეხლა ჩვენ გვჭირდება შემდეგი რაღაცა. როგორც ხედავთ რელსა არ ანათებს, მე მინდა რომ რელსა მგაანათოს. ამისთვის გვჭირდება PNG ფაილების მოძიება, PNG სურათების მოძიება. ამას ისევ Google-ზე ვაკეთებთ. სათელი Google. სათელი.com. და დავწეროთ lens flare PNG. თუ იპოვე ძალიან კარგი არის, ძალიან გააცნობს და PNG ფაილები არის ფაილები, რომელსაც საერთოდ ფონი არ აქვს. რომ ვიპოვოთ ახლა ისეთი, რაც ყველაზე ძალიან ჩვენი აზრით მოუხდება. აი ეს სურათი ყველაზე ძალიან გავს რელსის ეფექტს, ნახოთ როგორ გამოგვადგება, არ ვიცი, მაგრამ დავამუშავებთ და რაღაცამდე მივალთ. საერთოდ PNG ფაილებს რაც შეეხება ხოლმე ყოველ შემთხვევაში რელსის ეფექტს ხოლმე რამდენიმე იმას ვადებ, რა ქვია, რამდენიმე ლეიერს ვადებ ხოლმე ერთმანეთზე. ამ ხანესია, ხანესია. ესეც ამოვიღოთ ზუსტად ისე, როგორც ტანკის სურათი ამოვიღეთ და ჩავსვათ აქა. დავადოთ აი ამას, აი ესე. ახლა შეგვიძლია ოდნავ დავაპატარაოთ. ოდნავ ძალიან არ გვინდა. აი ესე. და თქვენ ახლა როგორც ხედავთ, ნუ RELSA XT თეთრი არის ხოლმე და მე აქ ესე color balance-ში ამას ცოტა მოუმატებ, უფრო გავათეთრებ და რამე. აი ესე. კიდევ ერთხელ დავაკოპირებ. რომ ესე ცოტა დავაპატარაოთ. აა, წავა ესე. უბრალოდ ვაკეთებ ხოლმე ამას, იმიტომ რომ თითქოს უფრო მკვეთრი ფერი ადება და მე ამას უბრალოდ ოდნავ დავაკლებ და შიგნით მეორე სხივი ჩანს ხოლმე რა დაახლოებით, აი ესე. უკვე ძირითადი სურათი როგორც ჩანს ძალიან მარტივად საკაიფოდ გამოგვივიდა. ეხლა უკვე შეგვიძლია თვითონ სურათი დავასეივოთ. აი ესე. Save, მოუმატეთ ხარისხი მაქსიმალურზე აწიოთ, რომ მაქსიმალური ხარისხის დაასეივოს. ესეთი გააქვთ, მოდი დავარქვათ XT რაღაცა. მეცა დამაცადე XT ტანკი. ესე დავარქვათ და შეგვიძლია სულ დავხუროთ ეს ყველაფერი. ეხლა გამოვიდეთ აქედან. გადავიდეთ ისევ pixel.com-ზე. გავხსნათ მეორე ეფექტების ისა პროგრამა. ეს უკვე ყველა კარგად იცით და ყველა კარგად იცნობთ ჩემი აზრით ამ პროგრამას. და უკვე დავიწყოთ პატარა ეფექტების დადება. მე საერთოდ ახლა ამ ცოტა სურათი ძალიან ისეთი არის, მაღალი არის, არ მომწონს ესეთი სურათი მე. ასე რომ ცოტას მოვჭრი. ეს საკაიფოდ. აჰა. So, ახლა უფრო რაღაცნაირად თქვენი გადასაწყვეტია, თუ გინდა ისეთი დადოვეთ, როგორც თქვენ გაგიხარდებათ. უბრალოდ შევამოწმოთ, რომ ვიდეო მიდის იწერს, რაღაც გამიქრაზევით და ცოტა ნერვიული. Так, ესე. ამას მერე გავაკეთებთ. და ახლა პატარა ეფექტები მოუძებნოთ. მე საერთოდ, ანუ ვერ გეტყვით პირდაპირ, აი ეს ეფექტი მიდის და ის ეფექტი არ მიდის და რაღაცა. ჩემი სურვილის და მიხედვით, გემონების და მიხედვით, ნელ-ნელა ცოტა ეფექტებს დავადებ ხოლმე. შეგიძლიათ ძალიან ესეთი ეფექტი დაადოთ, თუ გისწორდებათ, რა თქმა უნდა. მაგრამ მე ესეთი არ მისწორდება, ასე რომ არ დავადებ ამას ეფექტს. რაიმე სავარჩე ცოტა უფრო მოლურჯა, აი ბუნდოვანი ეფექტი რო დამიტოვოს, ეგეთი მინდა. ცოტა subtles. აი როგორი არ ეს ძალიან ახათი სპონჩი გამოდის როგორც ჩანს. ძალიან არ ჩავეძიები ახლა მე ამ ყველაფერს. აი კაი ლურჯი არის ესა, უბრალოდ დავაკლოთ სიმძლავრე. არ გჭირდება ძალიან ლურჯობა. აი ესე. და кайფოთ. ეხლა ყველაზე ძალიან რაც მე მიყვარს ეს არის ფოკუსირების ეფექტი. ხან იმას ვაკეთებ, ხან ამას ხოლმე გააჩინათ თვითონ სურათს, რომელი მინდა ხოლმე. ნახოთ ახლა ამას რომელი მოუხდება. აკ როგორ ჩანს ეს ძალიან უხდება, ესე საკაიფოდ.
რა თქმა უნდა სიმძლავრეს დავაკლებ, იმიტომ რომ არ მინდა რომ სულ წაიშალოს ეს ყველაფერი. Და ცოტა glow effect, რა ეს ღრუბლები კარგად გამოჩნდა, შეგიძლიათ ფერებიც მოუმატოთ. Ფერებს თუ მოუმატებთ, მარტო ძირთადად ცენტრში მოემატება ფერები და გვერდებზე არა, მაგრამ ნახავთ თქვენ თვითონ წაეთამაშეთ ამ პატარა პარამეტრებს და ნახავთ ყველაფერს და დაამუღამებთ. Თუ რაიმე კითხვა გაგიჩნდათ კიდე კომენტარებში, მაგრამ ჩემი აზრით ყველაფერი გაჩვენეთ, რაც კი საჩვენებელი იყო ვიდეოში. აქ კიდე უკვე მივაწერთ ტექსტს. Მე საერთოდ ეს მიყვარს ხოლმე, ხშირად მეკითხებიან რომელ shift-ს ხმარობ ხოლმე სურათებზე. Retro და აი ესა 4QE უწერია ესე. Და დაუწერთ. Thanks for 9000 subs. ეს. დავაკეთოთ მაიცად. სამი subs დიდი ასოები დავწეროთ. ა ბატონო. ანდახან თეთრი ფერი არ უხდება ხოლმე. აი ესე. მაგრამ რას ვაკეთებ ხოლმე? ეს ვაკოპირებ მთლიანად ტექსტს, რაც დავწერე ზუსტად იგივე ეს. ვაკოპირებ, თეთრს დავტოვებ და პატარა ხრიკი არის ესეთი, ახა ისევ იგივე საიჩერ და ისევ იგივეს გადააწერ ზევიდან. ოღონდ ამჯერად შეგიძლიათ ფერი შეუცვალოთ. აი ეს ფერი მომწონს, რაღაც უხდება, საკაიფოა. კაიანი ფერი, თუ რას ეძახიან ამას, ამ ფერს ტურკის ეძახიან, თუ არ ვცდები. საკაიფოდ. აუ დავა სხვა ფერები შეიძლება უფრო მოუხდეს, უფრო მუქი ფერები ცოტა, აი. ლურჯი ფერი. დავადიდოთ ცოტა რა ჩაჯდეს. შეგიძლია შავადაც გააკეთოთ ხოლმე, უკანა მე ხან თეთრად ვაკეთებ, ხან შავად ხოლმე და აი ესე ვაწერ ხოლმე ჩემს სურათ იმაზე, რა ქვია, ტექსტ ხოლმე რა. როგორც იცით, ჩემს let's play-ს სურათები რომ არის, ესე კეთდება რა. მოკლედ ეს იყო თემურგვარაძე. იმედია გაჩვენეთ, რა ვიცი, ყველაფერი გასაგები არის. ამ გვერდზე ძალიან გთხოვთ ამ რეკლამებს, ისულელებს, ნუ მიაქცეთ ყურადღებას, უბრალოდ ვერ მოიშორებ. ეს ამოდის თვითონ ამ საიტზე ერთადერთი ცუდი მხარე ამის ეს არის. მოკლედ ეს იყო თემურგვარაძე. აი ესე ვაკეთებ მე სურათებს ტანკი ონლაინისას და რა ვიცი, იმედია მოგეწონათ. თუ რამე კითხვა გაგიჩნდებათ, რა თქმა უნდა, კომენტარებში მკითხეთ. და რაც შეიძლება ლინკებს ყველაფერი იქნება ვიდეოს დაბლა მოცემული თუ რაიმე ლინკი არის. ერთადერთი მე მგონი აქ პიქსელ ამ თვითონ ამ საიტის ლინკს დაგიდებთ და ტანკვივერის ლინკს დაგიდებთ. მეტი სხვა ლინკი არ არის საჭირო. PNG ფაილებზე ნახეთ ყველაფერი. თუ რაიმე ფონი გჭირდებათ, ეს უკვე თქვენ თვითონ უნდა იპოვოთ. მე ხა საკურახი схემ ჭირდებოდა მაგალითად და რაღაცა. ამ ფონის პონა საერთოდ ყველაზე რთული ვარიანტი არის ხოლმე, ასე რომ კარგად აარჩიეთ ფონი. შეუსაბამეთ ტანკის პოზიცია თვითონ, მე ფერებში შეახამეთ და მე პატარა ეფექტები და ყველაფერი გამოგივათ. მოკლედ ეს ხო თემურგვარაძე და კარგად ბრძანდებოდეთ.